Ceris განათლების კულტურისა და სპორტის ministrul Ghea Buladze დღეს გამარჯვებულ სპორტსმენებს შეხვდა. Ფეხბურთის ჩემპიონატში ეჯერის ნაკრებმა გუნდური პირველობა მოიპოვა და საპრიზო ადგილი დაიკავა. Სპორტსმენებმა გამარჯვებას 25 დეკემბერს თბილისში გამართულ ეროვნულ ჩემპიონატში მიაღწიეს. Ministrul სპორტსმენებს გამარჯვება მიულოცა და სპორტის ამ სახეობისთვის სამომავლო ხელშეწყობის გეგმებზე ისაუბრა. Acearis ნაკრებმა მიიღო საქართველოს პირველობაზე მონაწილეობა, რომელიც წარმატებას მიუღწიეთ, მე ჩემპიონი გავხდი, ყავს ორი მესამე პრიზიორები და კმაყოფილები ვართ ამ შედეგით. ჭიდაობის ფედერაცია და ჩვენი მოჭიდავები წელს იყვნენ ძალიან აქტიურები და ძალიან ბევრი წარმატებები ჰქონდა. ბეზულ რომაულ ჭიდაობაში გაიმართა შეჯიბრება, სადაც გუნდური პირველობა აიღო აჭარის ნაკრებმა, ამასთან ერთად ავიღეთ ერთი პირველი ადგილი, სამი მეორე ადგილი და 4-3 ადგილი, რაც სასიხარულოა, მინდა მიულოცო კიდევ ერთხელ უსურვო წარმატებები. მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო დღეს სამინისტროში და მინისტრმა მომავლისთვის დაკვირდა გვერდში დგომას იმ კუთხით, რომ მოჭიდავებს აი ჭირდებათ ვიტამინები, კიდე კვებით დამატება, კიდე დამატებით ასე ვთქვათ საწნო შეკრებების გაკეთება და ეს ყველაფერი ვფიქრობ, რომ წააგება ჩვენ სპორტსმენებს.